კაცო, რომელი ხარ შენ? ტაზო ხარ? უგაცრავთ, ვერ მიცანი? უგაცრავთ, მაგრამ ვერ გიცანით. ასე? მაინც ვერ მიცანი? მაპატიეთ, მაგრამ ვერ გიცანით. აგული. ვალოდია ვარ მე, ჯინჭარაძე. ვალოდია? ჰა, ერთ კლასში ვსწავლობდი. არ გახსოვს მარცხნივ ვიჯექი მე რადიატორ. საქმეზე ვარ შენ. დავბრძანეთ გენს. ჩვენ. ესე იგი მთელმა ჩვენმა კლასმა გადავწყვიტეთ ავღნიშნოთ სკოლის დამთავრების 20 წლის თავი. ერთი თვის შემდეგ შევიკრიბებ. ერთ კვირაში გამოგივლი ადმინისტრაციაზე, ასე ვთქვათ, ფინანსური თვალსაზრისით. აი შავლეგი ხომ არ არის სარდალად? შავლეგი გახლავ, შავლეგი. ვანიაცინი მე. ვინ ვარ მე? ამ თას ვერ შეხვდება, ასე ვთქვათ. ვერ მიცანი? კი რა, ვერ გიცანი შეგათ. ვერ მიცა. შამპანიურს მივირთმევ, წვადებს ვჭამ. ახლა მაინც ვერ მიცანი? ვერ გიცანი, ბიჭო. შავლეგ. ძმაო. შეჩერდით! არ გაიძნეთ! დავიწყეთ! აბა, შევეგებოთ ჩვენ საყვარელ მასწავლებლებს! აბა, შეხდით ახლა ერთმანეთს! გაჩერდით! მეგობრებო, მეგობრებო, არის იდეა. ბანკეტამდე ტაძრის დიდ დარბაზში შევიდეთ. იქ თქვენ გელით სიურპრიზი. მახსოვს პირველად სასწავლებელში, დასაყვანად რომ მომამზადეს, მაშინ ანბარი მომცეს მე ხელში და სკოლისკენ ჰერი, ჰერი. აბა მეგობრებო, თხოვ დაიკავოთ თქვენ თქვენი ადგილები. დღეს თქვენი ყოფილი მასწავლებლები გაუმარჯოს ჩვენ საყვარელ მეცხრე საშუალო სკოლა. მეგობრებო, ერთი წუთით მეგობრებო. ჩვენი საყვარელი თანაკლასელი, რა ქვია? ვალოდია ჯინჭარაძე მოგვართებს სიურპრიზს. როგორები ვიყავით ჩვენ, როცა ფეხი შევდგით ჩვენ საყვარელ მეცხრე სკოლაში. რადიატორი იჯდა? ისე რა. შენ გახსოვს? მე არ მახსოვს. ვინ არის ინჯერები ხარ? დაღვრათ რა. კარგი ბიჭია. ვინ არ გახსოვს? გონი კი მახსოვს. არ გამზარდებოე. გაჩერეთ, გაჩერეთ. გაჩერეთ, მეც მოვდივარ. იქეთ მოვდივარ მე. ჩემს ვიქნებ და მანქანა შერწუჭ, გაჩერეთ, ბიჭო. გამიჩერე რა, თქვენი ჭირიმე, გაჩერეთ. მასწავლებლები გააცილე, მასწავლებლები. მასწავლებლები ჩომეთ. გაჩერეთ.